დაიე იღად იგი მუდალიკ და თქვა: რაც კაციდან გამოდის, ის შებილწავს ადამიანს. თოხ მოდალი, რადგან შიგნით ადამიანთა გულიდან გამოდის ბოროტი ფიქრები, სიძვები, ქურდობები, მკვლელობები, მრუშობები, სიხარბე, ბოროტება, მახინჯობა, მზაკვრობა, ავისმეტყველება, სიამაყე, უგუნურება. ყველა ეს ბოროტება შიგნიდან გამოდის და შებილწავს ადამიანს. და იქიდან წავიდა და მივიდა ტიროსისა და სიდონის მხარეში. და შევიდა სახლში. არ უნდოდა რომ ვინმე შეემჩნია, მაგრამ ვერ დამალა თავი. რადგან ქალი, რომლის ასულიც ჰყავდა უწმინდური სულით შეპყრობილი, რომ მოისმინა მისი ამბავი, მოვიდა და დაემხო მის ფერხდით. ქალი იყო ბერძენი, სიროფინიკიელი წარმოშობით. და სთხოვდა მას, რომ გაედევნა ეშმაკი მისი ქალიშვილისგან. ხოლო იესომ უთხრა: დაე, ჯერ შვილები გაწღნენ, რადგან არ არის კარგი, რომ ბავშვების პური ძაღლებს მიეცეს. ხოლო მან მიუგო და უთხრა: დიახ, უფალო, მაგრამ ძაღლებიც კი ჭამენ ბავშვების ნამცეცებს მაგიდის ქვეშ. და უთხრა მას: ამისთვის წადი, გასულა ეშმაკი შენი ასულიდან. და წავიდა თავის სახლში და ნახა, რომ ბავშვი მცოლიარე იყო და ეშმაკი გასული. კვლავ გავიდა ტიროსის საზღვრებიდან და სიდონის გავლით.